სახალწლო სოფელი სანტა კლაუსის სახლი და ზღაპარი, რომელსაც მაყურებელი 31 დეკემბერს ნახავს GDS-ის სახალწლო ეთერისთვის ემზადება. საზეიმო განწყობა შეიქმენით 23 საათიდან. ჩვენთან ერთად დანახეთ დეტალები მარიამ სეთურიძის, გიორგი კეკვაძის და გიორგი წურწუმიას რეპორტაჟი ლოპოტიდან. Პატარა სახლები ყინულით დაფარული ტბა, საშობაო ილუმინაციები და არც მეტი არც ნაკლები სანტა კლაუსის სახლი. Ადგილს, რომელიც ამ ყველაფერს აერთიანებს, საკუთარი პრინცესა და ნაზირ ვეზირებიც ჰყავს. Თუმცა ეს ლამაზი სოფელი სინამდვილეში არც რომელიმე ზღაპრის გმირის სამფლობელო და არც სანტას სამშობლოა. ეს ლოპოტლანდია, GDS-ის მიერ საახალწლოდ შექმნილი პერსონაჟებით და საშობაო ზღაპრით. გადაღების დაწყებამდე მსახიობები რეჟისორთან ერთად საბოლოო სცენარის დეტალებს გადიან. Ალბათ ლამაზი იყო იმ ერთი თხრობლის გარდა. GDS-ის საშობაო ზღაპრის სიუჟეტი ასეთია. დიდი სამეფოს პატარა პრინცესა ბევრი ნეგატიური ინფორმაციის მოსმენის შემდეგ ღრმა წელს მიეცა და მას ვერავინ და ვერაფერი აღუძებს. ერთადერთი, რასაც პრინცესას გამოღვიძება შეუძლია, ბევრი კარგი პოზიტიური სიზმარია. სწორედ აქედან იწყება შოუ, რომელსაც GDS-ის მაყურებელი 31 დეკემბერს ნახავს. GDS-ის ეთერი საერთოდ 31 დეკემბრის გარშე ყოველთვის ხიარული ფერადი და პოზიტიურია, თუმცა 31 დეკემბერს ეს იქნება ზღაპრული ატმოსფერო და გარემო. გაგიმხელთ და გეტყვით საწოლში, რატომ საწოლი და რატომ გესაუბრებით, იმიტომ რომ მე ვიმძინარებზე თუ ნახავი, რომელსაც ნეგატიური ძალებისგან ჩაეძინება და ჩემი მეგობრები, ბენდები და ყველა ცდილობს ჩემს გამოღვიძებას. მაყურებელს საშობაო ზღაპარს ფაქოდა თემომჟავია მოუყვებიან, რომელიც სიზმარი გამოაღვიძებს პრინცესას ღრმა ძილისგან ჯერჯერობით არამხელენ. თუმცა 31 დეკემბერს საღამოს 11 საათიდან მაყურებელს ძალიან საინტერესო და განსხვავებულ ეთერს პირდებიან. იქნება საახალწლო ზღაპარი, რომელიც მოგითხრობთ ერთ-ერთ ნაზირ ვეზირზე, რომელსაც ტანი აქვს ვეზირის და სახე აქვს ნაზირის. სიუჟეტურად რომ აგიხსნათ, ანუ ლოპოტლანდია ესეთი ჯადოსნური სახელმწიფო არსებობს, სადაც დგას 20-30 წელი. და დანარჩენი ყველა ჩოჩოგულში დავასრულოთ. როგორ კარგი მასთავარია ყველა ბედნიერი. დარამ. ლოპოტაზე მდებარე ამ სანტას სახლიდან შემოქმედებითი ჯგუფი უკვე საახალწლო კონცერტის სამზადისზე გადადის, სადაც მაყურებელი არხის სახეებს შეხვდება. GDS-ი ყველაზე მყუდრო და საზეიმო გარემოს შესაქმნელად საგანგებოდ ემზადება. ეს არის საახალწლო შოუ, რომლის გადასაღებადაც ძალიან დიდი ხანი ვემზადებოდით. ნამდვილი, GDS-ური, მყუდრო, ზღაპრული. რა თქმა უნდა, ძირითადი ნაწილი მინდა რომ სიურპრიზად დავიტოვო და თქვა, არ ვიყო ეხა სპოილერი ამ შოუს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის სცენარის ნაწილი, რომელიც ფიქრობ, რომ აბსოლუტურად ყველა ახალი შოუსგან გამოარჩევს ჩვენსას. რა თქმა უნდა, უდიდეს როლს ითამაშებს ანტურაჟი, იმიტომ რომ წყინვალი ადგილას ხდება შოუს გადაღება ლოპოტას ტბაზე. ორიეთასთექვსმეცა და ორიეთასჩვიდმეცის გასაყარზე GDS-ზე წუთით ყველაფერი ჩერდება. საახალწლო შოუ კი ზუსტად 11 საათზე საზეიმო ფოიერვერკით იწყება, სადაც სხვადასხვა ჟანრის შემსრულებლები მაყურებლის განწყობაზე მთელი ღამის განმავლობაში იზრუნებენ. ტეკილას მასში კი რობი კუხიანიძეს ყველასათვის კარგად ნაცნობი რობერტო მავანი შეეჯიბრება, რომელიც მავნებლობას არც ახალ 2017 წელს მოგაკლებთ. ძალიან კარგია. 20-20-30.
მოკლედ მე ერთგვარ მოწოდებას გავუკეთებ ჩვენს მაყურებელს, ჩვენს ერთგულ და საყვარელ მაყურებელს, რომ 31-ში საახალწლო შოუს GDS-ზე უყუროს, იმიტომ რომ ძალიან ძალიან ბევრი კარგი ჯგუფი იღებს მონაწილეობას. სიტყვაზე loudspeakers-ი, Minsi, New One-ი, ნუ მეც და ამიტომ მე მგონი ყველაზე ყველაზე კარგი საშუალება არის იმისათვის, რომ კარგად შეხვდნენ ახალ წელს, გადმორთონ GDS-ზე და გვიყურონ ჩვენ. GDS-ის თითოეულ თანამშრომელს მინდა მიულოცოთ დამდეგი ახალი წელი და მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა თავდადებისთვის და ამდენი შრომისთვის, რომელმაც მაყურებელზე იზრუნა, რომ ესეთი ლამაზი და ჯადოსნური ახალი წელი ქონა და მაყურებელს. ეს უფრო საინტერესოა, ვიდრე ახალი წელი. გადმორთე GDS-ზე, უყურე GDS-ს. ღამე, როდესაც მთელი მსოფლიო ერთ განსაკუთრებულ წამს ელოდება, ცდილობს მადლიერებით გააცილოს ძველი წელი და იმედის თვალით შესკერის ახალი წლის შემობრძანებას. ყველაზე მნიშვნელოვანი ის გარემოა, სადაც ახალი წლის პირველ წუთებს შეხვდები. მეგობრების, ოჯახის წევრებისა და კარგი საახალწლო ეთერის გარემოცვაში ეს ნამდვილად შესაძლებელია. ასე რომ, ჩაუჯექით 31 დეკემბრის საზეიმო პროგრამას GDS-ზე და მიიღეთ დადებითი ემოცია 2017 წლის დასაწყისში.